Zilierit cu imișe de gat Gurgianis raioni sopeli ceremi gare sam caros motxda. Stikiam sopeltan damak avșire beligzat ai goriz gamas. Cueni gadam rebic gupi am dromde adgilze mislas vera kherkhebs. Kakha kupatadze chagorteba Gurgianidan kakha tu ari shentvis nobili ram dgomareoba am droistvis stikiis zonashi da khom ar arian dashavebulebi. Mogesalme binino, ჩვენ ინფორმაციით არ არიან დაშავებულები გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელი ჩერემი კი ამ დრომდე გარე სამყაროსაა მოწყვეტილი წუხანდელი ძლიერი წვიმის შედეგად სოფელ და დამაკავშირებელი საავტომობილო გზის ნაწილი ადიდებული ჩერემის ხევის შედეგად ჩამოინგრა ამ შემთხვევის დროს იქ ადგილობრივი ორი ავტომობილი მგზავრებით გადაადგილდებოდა რა დროსაც მდინარე წაიღო ამ დროის ინფორმაციით შემთხვევას მსხვერპლი არ მოხოლია ერთ-ერთი ავტომობილის ამოყვანა უკვე მოხერხდა, თუმცა მეორეს ამოყვანა ჯერჯერობით ვერ ხერხდება. Როგორც გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, დილიდან გასულები არიან ადგილზე სპეციალური სამსახურები და მდგომარეობა სწავლობენ. Ძლიერი წვიმა მოვიდა და გზები ჩაინგრება, ეს გზები თუ არ გაკეთეს და სოფელი ვეღარ ისარგებლეს. Კვირა დღეს ბაზარში ჩამოდიან ხოლმე, ბაზარი არ აქვს არაფერი და აქ აყიდულებენ ყველაფერს. Ეს ჯერმის მოსახლეობა რა. Tu ești gazdar ca este abar ranaide chambul nezi. Să cum ne dau raga să punem ei pe jos. Ce s-a luat? Colo 3 kilometri an există n-a cot. Am 3 kilometri, am adgila sarit arga bolik zada. Zevit 5 kilometri, n-a cteva gerger obit informația arga box. Fapti urat, al dem diar chamos zebida. Ne arut ce gerger obit a gazalian zime tehnica. Dacă cu de baro agnus șol numai un catebi ramenairat, ce uzlot. Am is cam albat ramodin mi-a dat ce de baro suplam de mi-a vaccinat. Sopel ჭერემში 17 კომლი ცხოვრობს, როდის დაიწყება საავტომობილო გზის დაზიანებული მონაკვეთების ნაპირსამაგრი სამუშაოების აღდგენა, ამის შესახებ ინფორმაცია დღის ბოლოსთვის იქნება ცნობილი. Საუბრობდა გურჯაანიდან.